მოგესალმით, მეგობრებო. დღეს ვარ ხოჟოვის ცენტრი ქია, ასეთი დასახლება და ასეთი ქალაქია, სადაც არის ასე ვთქვათ, კვებისმრწლობის რაღაც აგეთი ფორმის, სადაც ყველა ადამიანი, ყველა წარმოებელი თავის ტრადიციულ საჭმელს გამოიტანს და მიდის ვაჭრობა. და შეხედეთ რამდენი ადამიანია ამ ადგილზე. აქ გვაქვს საქართველოს პირველი საქართველოს. აი შეხედეთ ქართული. აი აქ გვაქვს ხაჭაპური, გვაქვს ლობიანები, ერაშკები. რაჟე ბადრიჯანი საინტერესოა. გვაქვს თურქული. ხედავთ, გადავიღეთ. ხედავთ, ახლა რამდენი ხალხი არის აქ მოსული.